სახელი თამამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. შემთხვევითი არ არის, რა თქმა უნდა, რომ დაიწყო მარხვა. გავახსენეთ ჩვენ თავს, რომ ვართ მართლმადიდებელნი. მე სათქო უნდა სამწუხარო რეალობაა ის, რომ ქრისტიანობა ასე არის დაყოფილი და ღვთისწორად დიდება პრობლემა გახდა სამყაროში, მათ შორის მართლმადიდებელ ეკლესიაში. სწორედ ამიტომ ყოველთვის მრავალი საუკუნეა ყოველთვის გვახსენებს ეკლესია, რომ ვართ ღვთისწორად მადიდებელნი. ღვთისწორად დიდება ნიშნავს არა თეორიას, არამედ პრაქტიკას, სულიერ ცხოვრებისას. დიდება ნიშნავს პრაქტიკას, ქმედებას. და ამიტომაც შემთხვევითი არ არის, რომ ზუსტად დიდმარხვის მეორე კვირა მართლმადიდებლობის ზეიმის შემდგომ, მეორე კვირას ზეიმის შემდგომ ვიხსენებთ წმინდა გრიგოლ პალამას, ადამიანს, რომელმაც ადრეს მითქვავს, უკვე ბიზანტია დაცემის პირას იყო და მალე ესეც მოხდა, მისი მოღვაწეობიდან ძალიან მალე, ადამიანმა, რომელმაც ბიზანტიის რკინის მესერის სანაცვლოდ ეკლესიას შემოავლო სულიერი მესერი ისიქაზმისა. და ამით ფიქრობ, მართლმადიდებლობას შეუნარჩუნა უნიკალურობა, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, მართლმადიდებლობა არ არის უბრალოდ სოფხედველობა, იგი არის პრაქტიკა და ეს პრაქტიკა სწორედ ისიქაზმში მდგომარეობს, ანუ სიღრმისეულ ქრისტიანობაში. აი დღესაც როცა აღმოვიკითხეთ საიდუმლო ლოცვებში ასეთი ადგილი, რომ ჩვენ მივეახლებით განკაცებული ღმერთის ხორცსა და სისხლს, და მივეახლებით იმიტომ და ვითხოვთ ამის მერე, ხო, მივეახლებით თითქოს ბაგეებით ვიღებთ, რომ გვაქუნდეს ქრისტე დამკვიდრებულად გულსაშინა ჩვენს. აკაც მინიშნება ადრეს ვისაუბრია ეს, როცა ვეზიარებით გულით ვიღებთ და არა თქვათ ჩვენ როგორ ჩვეულებრივი საკვები. ეს რა თქმა უნდა საიდუმლოება და ეს საიდუმლოება აღესრულება იმიტომ, რომ ჩვენ ჭამთ არა პურსა და ღვინოს, არამედ განღმრთობილი ყვერდით აღმდგარი და ამაღლებული განკაცებული ღმერთის ხორცსა და სისხლს, რომელშიც დამკვიდრებულია მთელი ღმრთაება სრულად, მთელი სისავსით, როგორც პავლე მოციქული გვასწავლის. და ეს შინაგანი ცხოვრება ყოველთვის და სამწუხაროდ დღესაც ხდება ხოლმე გარკვეულად პრობლემური გაგების თვალსაზრისით, იმიტომ რომ არის მცდელობა მისი რაციონალური გაგებისა. თორემ შინაგანი ცხოვრების რაციონალური გაგება საერთოდ გამორიცხულიც კი არის, კაცმა რო თქვას, იმიტომ რომ რას ნიშნავს ადამიანის შინაგანი სამყარო? უკეთეს შემთხვევაში მისი სამშვინელი გრძნობები, ემოციები, ნერვული სისტემა. რეალურად ეს ყველაფერი ფიზიკაა, ბიოლოგია, არც მეტი, არც ნაკლები. როცა ჩვენ საუბრობთ შინაგან სულიერ სამყაროზე, ეს არ არის უბრალოდ ადამიანის ფსიქიკა, მისი ცნობიერისა და ქვეცნობიერის შრეები, როგორც ფსიქოლოგები საუბრობენ, არამედ ეს არის გაცილებით ღრმა და სწორედ მისტიკური, არა მიწიერი, აი ის, რაც ადამიანს თეოლოგიურ არსებად ხდის, რაც ღვთისხატებად და მსგავსებად ხდის, რაც მას ანიჭებს სიცოცხლეს განსხვავებულს, როდესაც მას ღმერთმა ჩაბერა ნესტოებში თავისი სუნთქვა. აი ის მდგომარეობა, ის სიცოცხლე, რომელიც არა ის ბიოლოგიური სიცოცხლე, რომელიც ცხოველებს აქვს, იმიტომ რომ ცხოველების ღმერთი შექმნილია, მაგრამ აი ადამიანს განსხვავებით ცხოველიც მიწიდან არის შექმნილი, ადამიანიც მიწიდან არის შექმნილი, მაგრამ ადამიანში თაბერა, აი ის, რითაც ადამიანი არის ცოცხალი განსხვავებულად ცხოველის. და ის არის სწორედ ის შინაგანი ცხოვრება, რომელიც მატერიალურად ვერ მოიზებნება, ადამიანის გაკვეთით ვერ მოიპოვნება, ლოგიკურად ვერ გაანალიზდება. ამიტომ როცა აქვთ ხოლმე ადამიანებს მცდელობა, რომ თქვათ ლოგიკურად დაინახონ ეს შინაგანი სულიერი ცხოვრება, ეს ყოველთვის, რა თქმა უნდა, მარცხისთვის არის განწირული და არანაირი მას შედეგი არ ექნება. მაგრამ ადამიანის რაციონალური აზროვნება ხშირად ამ პარტავნების მიზეზია ხოლმე და
შესაბამისად არის მხოლოდ მცდელობა, რომ ებრძოლონ შინაგან ცხოვრებას. ეს ხდებოდა ყოველთვის, ეს ხდებოდა გრიგოლ პალამას დროს. ვარლამ კალაბრიელი, რომელიც დაუპირისპირდა, რომელსაც გრიგოლ პალამა უპირისპირდებოდა, ეკლესიის წევრი იყო, მერე გახდა ის რომაული ეკლესიის ნაწილი, მერე როცა ვერ მიიღო და შეიძულა მართმადიდებლობა, თორემ მანამდე ის მართმადიდებელი იყო. ეს ხდებოდა პერიოდულად ყოველთვის და ეს ხდება დღესაც სამწუხაროდ. უდესაც საუბარია ჩვენს ქრისტიანობაზე და რა თქმა უნდა ქრისტიანობის ناقოფი არის ის, რომ ჩვენ ვგავდეთ, ვბაძავდეთ და ვგავდეთ ქრისტეს და შესაბამისად ადამიანთან ურთიერთობაში ვიქცეოდეთ ისე, როგორც ჩვენ აღდგას ქრისტე მოიქცეოდა. ეს აბსოლუტურად სწორია, მაგრამ პრობლემა ჩნდება მაშინ, როდესაც ადამიანი ფიქრობს, რომ ეს არის ეთიკური ნორმების მთელი სისავსე და ზნეობრივი დაცვისათვის უკიდურესი მობილიზება, რომ ჩვენ ზნეობრივად მივბაძოთ ქრისტეს და ეს ეთიკური ნორმები, რომელიც მან მოიტანა, დავიცვათ. ეს რა თქმა უნდა არასწორია, იმიტომ რომ უფალი გვეუბნება კიდევაც, რომ ჩემს გარეშე არაფერი არ შეგილიათ და ჩვენ წმინდა წერილს კარგად წავიკითხავ და წმინდა მამათა მემკვიდრეობას კარგად ჩაუღმავდებით, დავინახავთ, რომ აქ უბრალოდ ზნეობრივ მიბაძვაზე და ეთიკურ ნორმებზე არ არის საქმე, გაცილებით უფრო სიღრმისეულად არის საქმე, თუნდაც ის ფაქტი, რომ არსებობს საიდუმლოების გაგება, საიდუმლოების, რომელიც ნიშნავს ღმერთის ჩვენში მყოფობას და ამის ადგილებია, ამაზე მინიშნება კი არა პირდაპირ საუბარი, წმინდა წერილში ფაქტიურად ძალიან ბევრგან არის და ამაზეა სწორედ საუბარი და არა უბრალოდ ზნეობრივ მიბაძვაზე და წმინდა მამებთანაც ასევეა. და გახსოვთ პავლე მოციქულის სიტყვები, რომ ერთის ხრი პავლე მოციქული კი ამბობს, რომ მე მომბაძეთ, როგორც მე ქრისტეს ვბაძავ. მაგრამ ეს ეთიკური ნორმა არ არის უბრალოდ. ჩანს იქიდანაც, რომ იგივე პავლე მოციქული გვეუბნება, რომ ჩვენში უნდა იყოს სული ქრისტესი, ხოლო თუ სული ქრისტესი ჩვენში არ არის, ჩვენ მისნი არ ავართ. ესე იგი, სული ქრისტესი ჩვენში ღმერთი. სწორედ პავლე მოციქული საუბრობს იმაზე, რომ საუბარია, ესე იგი, რომ ადამიანი ღვთის ტაძარია, რომ ჩვენში უნდა ღმერთია დამკვიდრებული და ასე შემდეგ. სწორედ აქედან ხდება ადამიანური ბუნების და ადამიანი ხორციელი ბუნების სიდიადე, სწორედ რომ ის ღვთის ტაძარია. ღვთის ტაძარი ნიშნავს იმას, რომ ჩვენში ღმერთი მკვიდრობს, უკვე აქაც მინიშნება შინაგან ცხოვრებაზე. აღარ ლაპარაკობ უფალზე, რომელიც ამაზე სულ საუბრობს, მათ შორის ისეთ ადამიანთან, რომელსაც საერთოდ არაფერი არ ესმის, ეს არის სამარიტელი დედაკაც. ოდესა საუბარია შინაგან ცხოვრებაზე. რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება ისი ქაზმი, როგორც არა როგორც მწვერვალი ადამიანური განღმრთობილი მდგომარეობისა, რომელსაც ერთეულები აღწევდნენ და ეკლესიის ისტორიაში თითო როლა ესეთი ადამიანები, ხო, გრიგოლ ხანძთელი ყოველთვის მაგალითად მოყვავს. არამედ საუბარია მეთოდზე სულიერი შინაგანი სულიერი ცხოვრებისა, რომელიც არის პრაქტიკა სულიერი ცხოვრებისა, რომელიც მართლმადიდებლობის უნიკალურობას წარმოაჩენს პრაქტიკული თვალსაზრისით და რომლის გარეშეც ჩვენი მართლმადიდებლობა სავარაუდოდ ეჭვის ქვეშას დგება, იმიტომ რომ ისიქაზმი, რომელიც ხელთუქმნელ ენერგიებს ეფუძნება დოქტრინალურად, იგი საეკლესიო კრებების მიერ არის განმტკიცებული. ეს საეკლესიო კრებები, სოფლიო საეკლესიო კრებებად, ასე თქვათ, ქრონოლოგიისა, თქვათ, აღრიცხვის თვალსაზრისით არ იწოდება, მაგრამ იმიტომ, რომ ამისათვის უბრალოდ აღარ დარჩა დრო ბიზანტიაში, იმიტომ რომ ეს კრებები როცა მოწვეული იქნა ძალიან მალე, უკვე ბიზანტიის იმპერია საკმაოდ სერიოზულად შერყეული იყო, ფაქტობრივად აღარც არსებობდა, ნომინალურად იყო კაცმარო თქვას, კონსტანტინოპოლი და კიდე რამდენიმე ქალაქი და ამ კრებების მოწვევის მერე მალე დაემხო კონსტანტინოპოლის, ფაქტობრივად იმის საშუალება აღარ იყო, რომ მათ სოფლიო კრების სტატუსი ასე ოფიციალურად მისცემოდა, მაგრამ ეს არის პრაქტიკულად სოფლიო კრება და თუ ადამიანი უარყოფს ისიქასტურ პრაქტიკას და მათ შორის იქ შედის სწორედ ლოცვითი პრაქტიკაც, მაშინ ფაქტობრივად ის თავისთავად განაყენებს იმ სისავსის გარ, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესიის კრებსითი აზროვნება ქვია. გარდა ამისა, ჩვენ ხშირად ვხედავთ ხოლმე, რომ ადამიანები, რომლებიც ეურჩებიან აი ამ ეკლესიის სწავლებას, ეს ადამიანები ხანდახან მოძებნიან ხოლმე
რომელიღაც მამის გამონათქვამს, მათ შორის წმინდანის გამონათქვამს, რომელზეც აგებენ თავიანთ სამხედველობას და ამბობენ, რომ ლოცვითი პრაქტიკა, რომელიც ისიქასტური ლოცვითი პრაქტიკა არ არის საჭირო და მათ შორის მიმართავენ ისეთ ჩვენთვის ყველასთვის საყვარელ და დიდ წმინდას მე-20 საუკუნისას, როგორც არის წმინდა პორფირი კავსოკავილელი. საქმე იმაშია, რომ დიახაც პორფირი კავსოკავილელი იქ ერთ ადგილას ამბობს, რომ ეს კარგანი, თქვათ, ლოცვითი პრაქტიკა არ არის საჭირო, მაგრამ აქ ერთი რამე უნდა აუცილებლად გავითვალისწინოთ. ჩვენ არ ვიცით, ვის ეუბნებოდა და რატო ეუბნება, რა კონტექსში და როგორ მოხდა ეს წიგნში. ძალიან ხშირად მამები საუბრობენ ზეპირად და მას ისმენენ, შემდეგ ამას აფიქსირებენ და გადააქვთ და ისე რომ შეიძლება მოხდეს ეს ღამწუთში ამ სიტყვასთან დაკავშირებით, არ ვიცი, თქვათ, იგივე წმიდა მამამ მისი რედაქტირება ვერც მოახდინოს, ასეთი რამე შეიძლება და კონკრეტულ ადამიანისათვის შეიძლება საჭიროც კი გახდეს და მეც მithkvavs ამბიონდანაც მithkvavs, რომ ლოცვა არ არის ფსიქოსომატური მეთოდი და ვარჯიში და რაღაც ესეთი, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში ადამიანს არ აქვს რა, ვერ ხედავს რა ქრისტიანობას, უპირველეს ყოვლისა ქრისტეს ძიება სიმდაბლით ხდება და სიმდაბლის სათნოებას განსაკუთრებული ვარჯიში ჭირდება და როცა ადამიანი არ არის მიდრეკილი ამისკენ და განწყობილია უფრო რაღაცა გარეგანი მეთოდებით ღმერთს მიაღწიოს და ამგვარი ადამიანი თუ თქვა დაიწყებს ამ ფსიქოსომატური მეთოდების გამოყენებას, მას უნდა უთხრა, რომ ეს არ არის მთავარი და ზოგ შემთხვევაში შეიძლება ისიც კი უთხრა, რომ ეს შენს არ ჭირდება, იმიტომ რომ ნუ საერთოდ სხვაგან ახარ, ქრისტიანულ ეკლესიის წიაღში არც იმყოფები. კონკრეტულ ადამიანს შეიძლება ასე მიმართო, ისე როგორც მაგალითად კონკრეტულ ადამიანს შეიძლება უთხრა, რომ ამდენი ლოცვა შენთვის არ შეიძლება, იმიტომ რომ არის ეგეთი შემთხვევები, კონკრეტულ ადამიანისათვის მიგვიმართავს და გვითხოვს, რომ შენთვის მარხვაც არ შეიძლება და ასე შემდეგ, კონკრეტული ადამიანებისათვის ჩვენ ზიარებას კი აგვიგზავნებს, რომელიც არის სიცოცხლე და რომლის აგზავნის უფლება პრინციპში არც კი გვაქვს, ჩვენ ღვდლებს, მოდი ესე ვთქვა, ღვდელს არ აქვს უფლება ვინმე ზიარება აგზავნოს, მაგრამ ქონია შემთხვევა, რომ არ გვიზიარები ადამიანი ქრისტესთან მის მყოფობაზე უარი გვითქვავს, აგვიღია თავზე ეს საშნელი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ამ ადამიანს ჩვენ ესე ხედავდით, რომ ამ ადამიანისათვის ეს ახლა არ შეიძლება. ასეთ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება წმინდამაც რომელიმეს მსგავსი რაღაცა უთხრას, ეს ერთი, მეორე. თუ ჩვენ მაინდამაინც დავიჯინებთ, რომ წმინდა პორფირი კავსოკავილელი თავის ამ პოზიციაში გლობალურად გამოხატავს ჭეშმარიტებას, ეს არ არის ესე ამგვარად, იმიტომ რომ იგი უპირისპირდება აბსოლუტურ უმრავლესობას, თუ ეს მართლა მისი პოზიცია, იგი უპირისპირდება აბსოლუტურ უმრავლესობას ისიქასტი მამებისა, რომლებიც საწინააღმდეგოს ამბობენ ზუსტად. გესმით? და თუ ასია, თუ გადავწონით მაშინ უმრავლესობის აზრი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ერთის, იმიტომ რომ ეს არ არის დოგმატური საკითხი, ეს არის სულიერი ცხოვრების პრაქტიკის საკითხი და შეიძლება ერთი ადამიანი ცდებოდეს და ეს მის წმინდანობის ხარვეზე სულაც არ არის და მესამე რაც თავარია. იქ ამბობს ძალიან მნიშვნელოვან სიტყვას ამ სიტყვაში, რომ თავარიაო ღვთისადმი ტრფიალება გქონდეს და დანარჩენი ყველაფერს მნიშვნელობა არ აქვს. და მე ვეკითხები ადამიანებს, რომლებიც ებრძვიან ისიქასტურ პრაქტიკას, რომელს გვაქვს ჩვენ ტრფიალება ღვთისადმი? როცა მამები ღვთისადმი განსაკუთრებულ სიყვარულზე საუბრობდნენ, აღაპის კი არ ხმარობდნენ, იყენებდნენ ამ სიტყვას, არამედ ტრფიალებას, რომელიც ხორციელი სიყვარულის გამომხატველია, ეროსია ეს, ეროსი. ანუ სხვა სიტყვა ვერ მოძებნეს, უნდათ აღაპიზე კიდევ უფრო აღმატებული სიტყვა გამოეყენებინათ, არ იცოდნენ როგორ გამოეხედებინათ გულმხურვალება ადამიანის ღვთისადმი სიყვარულისა და ეროსი დაწერეს, ანუ ტრფიალება დაწერეს. ანუ პავლე მოციქულს ვამბობ, სულით მდუღარენი იყვნენით. და სულით მდუღარე თუ ვართ, რა თქმა უნდა, ჩვენ არაფერი აღარ გვჭირდება, ჩვენი გული ანთია, ჩვენ გულში ცეცხლი გიზგიზებს, ჩვენ ვართ ნათელი ამასოფლისა, მარილი ამასოფლისა, ჩვენს გარშემო ათასები ცხონდებია. და მაშინ, როდესაც საკუთარი ვნებები ვერ დამიმარცხებია, ეგოიზმი, ანგარება, შური, მრისხანება, სიძვიანი თვალი, და მაშინ ამ დროს მე ვამბობ, რომ ტრფიალება მაქვს და არ მჭირდება რაღაც ის, რომ ესე იგი გულში ქრისტეს სიყვარული მოვიხვეჭო? და მერე, სად ჩვენ გაზდილები? საბჭოეთში ან საბჭოეთის მემკვიდრეთა მიერ? და სად პორფირისნაირი ადამიანები, რომლებიც წმინდანებთან იზრდებოდნენ ბავშვობიდან? განსხვავება არ არის? ჩვენ არ ვიცით, რომ ერთი ბინძური კადრი ტელევიზორში და კომპიუტერში ბავშვობაში ნანახი, ერთი ბინძური კადრი და მთელი ცხოვრება წაბილწულიკა, არ ვიცით? და ჩვენ შეიძლება შევედაროთ იმ ადამიანებს?
დღეს არის წმინდა გრიგოლ პალამას ხსენება, როგორც გითხარით და მე შენდობას ვითხოვ, უნდა წავიკითხო. იმიტომ რომ სად ახლა თეოდორე რო საუბრობს და სად დიდი მამა რო ისაუბრებს, რომლის ავტორიტეტი აბსოლუტურად შეუვალი იქნება და მე დაუთმობ სიტყვას წმინდა გრიგოლ პალამას და ეს არის როგორ გითხრათ, ზღვაში წვეთიც არ არის მისი მოძღვრებიდან, ეს არის რაღაც მისი ერთ-ერთი წიგნის პირველი ნაწილის პატარა ამონაკრები. აი რომ გადაშლი და უცებ რაღაცას ამოკრიბავ. და წარმოგიდგენიათ იმას, რომ გააგზელებ და მე სხვა წინგს აიღებ, მე თელის მემკვიდრობას გაეცნობი, რამდენამეს ნახავთ, ხო? აი წიგნი რომ გადაშალო და პირველი თავის რაღაცები ამოკრიბო. არც მეტი, არც ნაკლები. აი სულ ეგ არის. ჩემი უძრაობის გამო მეტი ვერ მოახერხ. და ნახავთ აი აქაც ნახავთ. როგორ უსაფუძლოა ამ ადამიანების ესე იგი პოზიცია, რომ გარეგანი ლოცვითი პრაქტიკა, რომელსაც ისიქაზმი გვთავაზობს, არ არის საჭირო, უსაფუძლო და რა თქმა უნდა სასურველია, რომ ეს უსაფუძლობის მიზეზი იყოს უბრალოდ დილეტანტებზე და ვერ გაგება და რა თქმა უნდა საშინელება, თუ ეს მზაკრული ჩანაფიქრია, რომ ადამიანები პრინციპულად ებრძოდნენ გრიგოლ პალამას და მის მემკვიდრეობას, საერთოდ ისიქაზს, საერთოდ მართლმადიდებლობას, იმიტომ რომ მე ასეთი მინახავს კიდე, ასეთიც მინახავს, ამის მაგალითიც, ამის მომსწრეს ყოფილი, როცა შეუულია მონაზონს პირდაპირ ხელი გაეშიროს გრიგოლ პალამასკენ და დაუპირისპიროს მონაზონს არა მაშინ, არამედ დღეს 21 საუკუნის საქართველოს ეკლესიის მონაზონს. ყველაფერი შესაძლებელი. წმინდა გრიგოლ პალამა, ეს არის როგორც გითხარით, ტრიადები, პირველი ტრიადა, რომელიც სწორედ ისიქასტი მამების დასაცავად დაწერა გრიგოლ პალამამ. თავათაც იყო ათონელი მამარდა გავიწყდეთ, რომელიც პრაქტიკას მისდევდა სულიერი ცხოვრების. ზოგიერთისგან მსმენია, ხო, ისიქაზმის მოწინააღმდეგეთა ერთ-ერთი ორი პოზიციით უწინააღმდეგებიან ისიქაზს. ეს არის ესე იგი ეთიკური ნორმების დაცვა, ანუ ზნეობრივი თეოლოგია, ზნეობას დაიცავდა ქრისტიანობა. თუ ზნეობის დაცვა, ქრისტიანობა და განხთობის საჭირო, საკმარისი, რაღაც საჭირო იყო ღმერთის ადამიანად მოსვლა, წინასწარმეტყველის პირით გამოგვიცხადება მცნებებზე დამთავრდა. და მეორე, თეორიული ღვთისმეტყველება. ჩვენ ღვთისმეტყველებაში გარკვეული ვართ, ყველა დაწყებული პირველი საუკუნიდან 21 საუკუნის ღვთისმეტყველებით, ყველა ღვთისმეტყველების ჩათვლით ყველაფერი ვიცით, ყველაფერზე აზრზე ვართ, სისტემური ცოდნა გვაქვს მიღებული. შესაბამისად, ყველაფერი ვიცით და ეხლა ეს რა ქვია, ესეთი ღვაწლი და განმარტოება და სიბნელეში ჯდომა და ლოცვები და მოკლედ ეს საჭირო აღარ არის. და გრიგოლ პალამა, მინდა გითხრათ, თავისი დროის უგანათლებულესი ადამიანი იყო, ადრეს მითქოს არისტოტელეზე მაღლა აყენებდნენ მას თეორიული და ფილოსოფიური ცოდნის თვალსაზრისით. ზოგიერთის გამსმენია, რომ მეცნიერებას თვით ღვთის შეცნობამდე მივყავართ, თეორიულ მეცნიერებას, თეოლოგიას მათ შორის. თავიდან ვერც კი დავიჯერე. მონაზნობის ხანმოკლე გამოცდილებამაც კი სრულიად საწინააღმდეგო მაჩვენა. ღმერთთან შერიგება მაშინ ხორციელდება, როდესაც შიში სიყვარულად შეიცვლება, გახსოვთ მოციქულის ასე გვასწავლის წმინდა წერილში. და აი აქ არის საინტერესო, მტანჯველი ლოცვა სიტკბოებად. აი მტანჯველი ლოცვა რას ნიშნავს? როცა ლოცვა რთულია და ძნელია, ყოველას გამოგვიცდია. ჩვენ ხა ამ სიტყვით, ხო, თუ დაუპირისპირდები წმინდა პორფირი კავსოკავილეს, ვიტყვით, რომ წმინდანი ცდება, მაგრამ დარწმუნებული ვარ 100%-იანი. რომელიც არის კონკრეტული ადამიანის მიმართ ნათქომი სიტყვა, რომლის განზოგადობა მოხდა, როგორც წესი ეს შეცდომებს ადგილი აქვს ხოლმე. და მე ამას ხელზე იხოვე, ნახეთ, პორფირი კავსოკავილელი ამბობს, ლოცვისას არ უნდა დაიძაბო, ლოცვისას არ უნდა, ესე იგი, გატანჯო საკუთარი თავი, არ ჭირდება არაფერი გარეგანი ეს ატრიბუტები, უნდა ტრფიალება ქონდეს ღვთისადმი. და გააქვს ეგ ტრფიალება ღვთისადმი. და პორფირის ქონდა და შენ რა გაქვს? თორე აი, აგერ ამბობს, მტანჯველი ლოცვა გადაიქცევა სიტკბოებად. თქვენიცით, რომ შეიძლება ადამიანი დაიბადოს და ეს სიტკბოება თავიდანვე ქონდეს. წმინდა მამები ამბობენ, რომ თუ ადამიანმას სულიერი ცხოვრების სკოლა არ გაიარა და მას თავიდანვე ღმერთისგან მიეცა ეს განსაკუთრებული ნიჭი, ის სხვას მოძღვრათაც კი ვერ გამოადგება, იმიტომ რომ მას ეს გზა არ გაუვლია. და იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ეს განსაცვიფრებელი ღვთისაგან მოცემულობა ჰქონდათ. აი მაგალითად, რამდენად მართალია, ხო, მაგრამ ჩვენ გვწამს საეკლესიო გადმოცემის.
წმინდა ნიკოლოზი ჩვილობაში მარხულობდა. ახლა ეს რას ნიშნავს? რომ თითოეული ჩვენგანიც ასე ვიყავით? და ჩვენ შეგვიძლია წმინდა ნიკოლოზს შევედაროთ და შევეჯიბროთ? ეს ადამიანები, ანუ ვინ ელინური სიბძნის მოყვარულნი, დღეს თანამედროვე ვარლამ კალაბრიელები. ეს ადამიანები ამბობენ, რომ არასწორად ვიქცევით, ვცდილობთ რა გონების სხეულში შეყვანას. მათ თუ მოუსმენ, საწინააღმდეგო უნდა მოვიმოქმედოთ. მთელი ძალით სხეულის ფარგლებს გარეთ უნდა ვდევნიდეთ მას. ფათაშორის სიბნელის ერთ-ერთი აი გამოყენება სწორედ ამისთვის არის. სიბნელი, რომელიც სივცეს გიკარგავს და გაიძულებს, რომ შიგნით იყო. გრიგოლ ხანძთელის მოწაფები სულ ესე იყვნენ. ეს ერთ-ერთი მიზეზია სიბნელისა. იმიტომ რომ ესენი ამბობენ, რომ საწინააღმდეგო უნდა მოვიმოქმედოთ, უნდა გარეთ ვეძებოთ ღმერთი, გარეთ. აი ეს მთელი ძალით სხეულის ფარგლებს გარეთ უნდა ვდევნიდეთ გონებას. ამიტომ დასინიან ისინი ჩვენს მონაზვნებს. განეკითხავენ რამათ იმისთვის, ნახეთ, რომ ახალ დამწყებთ. აი ზოგი ამბობენ, კაცო, ეგ ისი ქაზმი არის, აი რომ მაგარი გახდები. მაგარი არა, მაგარი ვინც არის, იმას ეს აღარ ჭირდება. წინწასული ვინც არის, იმას წრფიალება აქვს, ღვთისადმი, აღარ პავლე მოციქულს, იოანე მოციქულს, პორფირი კავსოკავილელს აღარ ჭირდება. ეს ჩვენ გვჭირდება და ნახეთ, განეკითხავენ რა მონაზვნებს იმისთვის, რომ ახალ დამწყებთ საკუთარი თავის ყურებისკენ სუნთქვის საშუალებით საკუთარი გონების საკუთარ თავშივე გაგზავნისკენ მოუწოდებენ. ახალ დამწყებებს ასწავლიან ამას. იმიტომ რომ მათ ჭირდებათ ეს უყურო საკუთარ თავს და სუნთქვის საშუალებით გონება გულში მოიკრიბო. რა თქმა უნდა ამას მასწავლებელი ჭირდება. რა თქმა უნდა ამას მოძღვარი ჭირდება. რა თქმა უნდა. მაგრამ ეს დამწყებისთვის არის აუცილებელი და არა წინწასულისთვის. ანუ ეს ჩვენ გვჭირდება. მამა იქნება მაგვიხსნა, როგორ ვისწრაფოთ მთელი არსებით გონების შიგნით. გონების შიგნით, ანუ სხეულში შეყვანას. როგორ გავაკეთოთ ესო? ნუ თუ არ გახსოვს ზმაო მოციქულის სიტყვა, რომ არა უწყით არამე თუ ხორცნი ეგე თქვენი, ტაძარნი თქვენს შორის სულისა წმინდისანი არიან, ეს პავლე მოციქულის კორინთელთა მარტეპისტული. ქრისტე კი როგორც ძე მამის სახლში, ხოლო მისი სახლი, ანუ მამის სახლი ჩვენა ვართ, ეს ებრაელთა მარტეპისტული. და ხოლო ქრისტე, ესე იგი, როგორც ძე, ანუ ჩვენ მამის სახლი ვართ, ქრისტე ჩვენში უნდა მკვიდრდებოდეს. და ასევე სულიწმიდა, როგორც ეხან წავიკითხე. რამე თუ თქვენ ტაძარი ღვთისა, ცხოველისანი ხართ, ანუ ცოცხალი ღმერთის ტაძარი ხართ, ვითარცა თქვა ღმერთმან, დავიმკვიდრო და ვიქცეოდი მათ შორის და ვიყო მე მათი ღმერთი და იგინი იყვნენ ჩემ და ძე, ჩემ და ერად. ესეც კორინთელთა მარტეპისტული. ხოლო თუ ბუნებით ღვთის სახლი შეიძლება ხოლო რაც ბუნებით, ანუ ჩვენზეა საუბარი, ადამიანზე. ხოლო რაც ბუნებით ღვთის სახლი შეიძლება გახდეს, ღვთის სახლი. თუ უგუნური არა ვართ, საკუთარი გონების მასში შეყვანას უნდა უკადრისობდეთ? ანუ შიგნით რადნოვეძებო ბარლამ კალაბრიელი ეუნებოდა იმას პალამას და მამებს. შიგნით თუ სადო როგორ შეიძლება გონების შიგნით შეყვანაო? გარეთო. და ამდენს მოყავს პავლე მოციქულის ეპისტოლეები, სად გარეთ ღვთის ტაძარი ჩვენა ვართ, გარეთ კი არ არის. ვეწინააღმდეგებით რა ცოდვის და სიკვდილის ჟულს, ეს პავლე მოციქულის მიხედვით არის, მას, ჩვენ ხო ვეწინააღმდეგებით ცოდვას და სიკვდილს, მას, ანუ ცოდვას, ვდევნით სხეულიდან. და მასში, ანუ სხეულში, მართველად, განგებლად, ვამკვიდრებთ გონებას, რომლის მეშვეობით სულის თითოეული თვისებისა და სხეულის ყოველი ორგანოსათვის შესაბამის კანონებს ვაფუძნებთ. გძნობებს უბზანებთ თუ რა და როგორი ხარისხით მიიღონ. კანონის ამ მოქმედებას თავშეკავებას უწოდებთ. სულის ვნებით ნაწილს სიყვარულისკენ წარმართავთ. ხოლო სულის განჯით ნაწილს ვსრულყოფთ, გამდენით რა მისგან ყველაფერს, რაც ჩვენ აზრებს ღვთისაგან მისწრაფებაში ხელს უშლის. გონიერი კანონის ამქმედებას სიფხიზლეთ სახელდებთ. ნახეთ, როგორი ღვაწლის წინაშე გვაყენებს. ესე გონება უნდა შიგნით და დავამწყდიოთ და მერე იწყება, ესე იგი, ბრძოლა საკუთარ თავთან, რომ
ესე იგი, გზნობებს თავშეკავებისკენ მოუწოდებთ, სულის ვნებითი ნაწილი სიყვარულისკენ უნდა წარმართოთ, ხოლო განჯითი ნაწილი კიდე განჯით ნაწილში ვარყოთ ყველაფერი, სადაც ღმერთთან ყოფნაში ხელს გვიშვებს. და ეს ადამიანის გარეშე არ ხდება. ვისაც ერთხელ მაინც უცდია გონების საკუთარ თავში ცოტახანი მყოფობა, ის ხდება ამას. ეს არის ურთულეს, ეს არის სწორედ აი მამები რომ ამბობენ, გაიხსენეთ მამები რას ამბობენ, გაიღეს სისხლი, რომ იიღო სული, ანუ სული წმინდა. ლოცვაზე ასე საუბრობენ. და ლოცვა მოწამეობრივი ღვაწლია. გესმით? და ამ დროს იპოვეს წმინდანთან რაღაცა გამონათქვამი, რომელიც შეიძლება ვიღაცას კონკრეტული მიზნით უთხრა. და ესე იგი, მთელი თავისი სიზარმაცე გაამართლეს იმით ადამიანებმა, რომ წმინდა პორფირი ამბობს, რომ ლოცვა ისეთი არაფერი არ არის, ადვილია, თავარი ღმერთი გიყვარდეს. ჩემი ნათარგმნია და შეიძლება თან სწრაფად და შეიძლება ვერ იყოს ესეთი ხარის. რამე თუ ღმერთმა, რომელმან თქვა ბნელისაგან ნათელი გამორწყინებად, რომელმან გამოაბწყინვა გულთაშინა ჩვენთა, განსანათლებად მეცნიერებისა, დიდებისა, ღვთისა, წინაშე პირსა, იესო ქრისტესა. ხოლო გვაქვს ეს ჩვენ საფასე, ანუ განძი, კეცის ჭურებით, ანუ თიხის ჭურჭლებში. ეს პავლე მოციქულის ეპისტოლიდან მეორე კორინთელთა მიმართ. თუ ჩვენში, თიხის ჭურჭლებში, იესო ქრისტეს სახით თვით მამის ნათელი გიებს, ნუ თუ საკუთარი გონების შეულის შიგნით გაჩერებისათვის მის კეთილშობილება შეურაცხყოფთ, ანუ გონების კეთილშობილება შეურაცხყოფთ, როცა ღმერთია ჩვენში უკვე, უკვე თუ დანამდილებით უწყით, რომ ჩვენი აზროვნების უნარი მდებარეობს, აქაც ძალიან საინტერესოა, ნახეთ, უკვე თუ დანამდილებით უწყით, რომ ჩვენი აზროვნების უნარი მდებარეობს არა ჩვენ შიგნით, როგორც რაღაც ჭურჭელში, რამე თუ უსხეულოა. აზროვნების უნარი არის უსხეულო. ამიტომ აი როგორ სინდის ხოვერი პოვი, აბა სად არის სინდისი? აი ესია ესეთ. და არც ჩვენს გარეთ, ანუ შიგნით როვერი პოვი, არ ნიშნავს რომ გარეთ იპოვი. რამე თუ ერთობაშია ჩვენთან. იმიტომ რომ ჩვენს გარეშე ის არ არის. არამედ გულშია, როგორც ინსტრუმენტში მყოფობს. ამის შესახებ ეხლა საიდან ვიცით, ხო? საიდან იცი ადამიან გრიგოლ პალამას, საიდან იცი გრიგოლ პალამას, შენ ეს რო გულშია და ეს გულში როგორც ინსტრუმენტი, მაგრამ ვერ იპოვი. არც გარეთ, არც შიგნით, მაგრამ გულში. ლოგიკა არ არის. ამის შესახებ ჩვენ გავიგეთ არა ადამიანთაგან, არამედ თვით ადამიანთა შემოქმედისგან. სიტყვშემდეგი სიტყვების მიერ, შემდეგ. არა თუ პირითა შემავალი შეაგინებს კაცსა, გახსოვთ ეს სიტყვები? არამედ პირით გამომავალი შეაგინებს კაცს და აგძელებს უფალი, რამე თუ გულისაგან გამოვლენ გულის სიტყვანი, ნუ ბოროტნი ამ შემთხვევაში. გულის სიტყვა. თითქოს სიტყვა აზროვნება ხო ტვინიდან უნდა გამოდიოდეს, მაგრამ უფალი ხას უსვავს გულს და რა თქმა უნდა ეს მისტიკა, რა თქმა უნდა ლოგიკა აქ არ არის. რა თქმა უნდა გულში არ იგულისხმება მაინდამაინც ტუმბო, არამედ იგულისხმება ადამიანის სულიერი ცხოვრების ცენტრი, რომელიც გეომეტრიულად ცოტათ ემთხვევა, მაგრამ აქ არის საიდუმლოება და ამაშია საქმე. მისი ლოგიკურად, მაშინ უფლის სიტყვებსაც გავაკრიტიკებთ. კაცო, სიტყვები არის თავში და რა უნდა გულში. ასე რომ გული სულის გონიერი ნაწილის საუნჯე და განჯის უმთავრესი იარაღია სხეულის. გვაქვს სამცდელობა სიფხიზლის მკაცრი დაცვით წარმართოთ ეს უნარი, რა უნდა მოვიმოქმედოთ, თუ არა ის, რომ გარეგანი შთაბეჭდილებებით გაბნეული გონება ხონა ცნობია თქვენთვის. გარეგანი შთაბეჭდილებებით გაბნეული გონება. ლოცვაში ხელს რა გიშლით? სწორედ ეს გარეგანი შთაბეჭდილებები, სულ გარეთ რო დაურბივართ. გარეგანი შთაბეჭდილებებით გაბნეული გონება წარმართოთ გულისკენ, როგორც მისივე ცენტრისკენ, გულის თქმათა საცავისკენ. ხომ ხედავთ, რომ ვისაც სურს მყუდროებაში, ანუ ფსიქიაში მყოფობა და ჩაღმავება, მან გონება აუცილებლად უნდა დააბრუნოს და დაატყვევოს სხეულში, განსაკუთრებით კი იმ შინაგან სხეულში, ჩვენ რო გულს უწოდებთ. ახეთ და როგორი საინც სიტყვებია, დააბრუნოს და დაატყვევოს. რატო უნდა დაატყვევოს? იმიტომ რომ არ უნდა მას იქ გაჩერება. ხო გამოგიცდიათ ლოცვისას? დაატყვევას რა ჭირდება? ღვაწლი, ბრძოლა, ვისთან? საკუთარ თავთან. ადვილია? არ არის ადვილი, ძნელია, ძალიან ძნელია ეს. მოწამეობრივი ღვაწლია. თუ კი მოციქულის მიერ ვიგებთ, რომ გამოავლინა ღმერთმან სული ძისა თვისისა გულსა შინათვენ ჩვენთა, რომლითა ვღაღადებთ აბა მამაო, ნახე, სული ძისა თვისისა გულსა შინა ჩვენთა, რომლითა ვღაღადებთ აბა მამაო, ეს გალატელთა მიმართ ეპისტოლეა.
მაშინ სული წმინდასთან ერთად. Ну თუ გულში არ უნდა ვლოცულობდეთ, იმიტომ რომ გულშიაო, აგე პავლე მეუნება. ძის ქრისტეს სული ჩვენს გულშია, რომლითაც ვღაღადებთ აბა მამაო და კითხოსოს, მაშინ სული წმინდასთან ერთად გულში არ უნდა ვლოცულობდეთ? თუ კი წინასწარმეტყველთა და მოციქულთა უფლის მიხედვით, ანუ ქრისტეს მიხედვით, სასუფეველი ღვთისა თქვენ შორისა, თქვენშია. მაშინ უთუგცათა სასუფევლის გარეშე არ დარჩება ის, ვინც მთელი ძალებით ცდილობს საკუთარი გონების, საკუთარი თავის შინაგანიდან გარეთ გაყვანას? ქრისტე გეუბნება შენშია სასუფეველი. ჩვენ გარეთ ვეძებთ. სასუფევლის გარეშე დარჩებიო გეუბნება. გონების ხეულიდან გაყვანა, რომლის ფარგლებს გარეთა თითქოს უმჯობესდება გონიერი მჭრეტელობა, იმიტომ რომ შემეცნება, სამყარო შემეცნებას ეწევა ადამიანს და გონება ძლიერდება. ყოველგვარი ბოროტების ფესვი და წყარო, უბოროტესი ელინული ხიბლი, დემონური გამოგონება, უგუნურების გამომწვევი და უგუნურობიდანვე წარმოშობილი მეცნიერება, როცა ადამიანი გარეთ გადის და იქეძებს ღმერთს. ნახეთ, ელინური ესე წარმართული ხიბლი, დემონური გამოგონება, უგუნურობის გამომწვევი, უგუნურობიდანვე წარმოშობილი მეცნიერება, ყოველგვარი ბოროტსწავლების ფესვი და წყარო. ჩვენ კი პირიქით, გონება სხეულის და გულის შიგნით კი არა, არამედ იმის იქით, კიდე უფრო შიგნით შეყვავს. და ემიჯნონ ასეთმა ადამიანებმა ჩვენ წინააღმდეგ, თუ როგორაა შესაძლებელი გონებას, გონების შიგნით შეყვანა, დაგვცინია რა გონების შიგნით შეყვანა, რანერად უნდა იყოს? რომელიც ისედაცო სულისაგან, ისედაც არა განცალკევებული, გონება ხო სულის თვისება, სულის ნაწილია, მოდი ესე ვთქვა. ისედაც არა სულისაგან განცალკევებულიო და რა კავშირი, როგორ უნდა შეიყვანო, ისედაც იქ არ არისო და მასთან კავშირშიო. ეთყობა მათ არიციან, გაგზელებს გრიგოლ პალამა, რომ ერთია გონების არსი, ხოლო მეორეა მისი ენერგია. ეს ენერგია რო დარბის და რო ვერ ვაჩერებ. გონებთან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხშირად კითხვას ვსვავთ ხოლმე, თქვენ შეგხვდებათ იოსების იქასთან და ძველ მამებთანაც, წრიული ლოცვა და რა არის წრიული ლოცვა და ეს გრიგოლ პალამა ამას განმარტავს. გონება არა ამ ხედველობასავით, რომელიც სხვა საგნებს ხედავს, მაგრამ თავის თავს ვერა, თვალი თავის თავს ვერ ხედავს. კაი შედარება მოაქვს. მე ვხედავ, მაგრამ თვალს, საკუთარ თვალს ვერ ვხედავ. გონება ესე არაა. გონება მოქმედებს და რაც ესაჭიროება ყოველივეს მიმოიხილავს, ანუ ამ შემთხვევაში თვალივით მოქმედებს და ასეთ მის ქმედებას წმინდა დიონისი არეოპაგელი გონების წორხაზოვან მოძრაობას უწოდებს, ანუ გონებას ადგას მიისწრაფის და ხედავს და ეძებს. და ჩვენ ლოცვაშია სულ გაიონ, აი ლოცვაში ადამიანი ზემოცაში იყურება, ხატს უყურებს, საკურთხეველში იყურება. ეს ყველაფერი არის განწყობის შესაქმნელად. ხატი, საკურთხეველი, ლამაზი ბუნება, განწყობა უნდა შეგიქმნას. მაგრამ ეს რომ არ არის მთავარი, სიბნელეში რატომ იჯდნენ? რატომ ზიან? იჯდნენ და ზიან, რატომ? ესე იგი, სწორხაზოვანი თვალივით როცა არის, ეს ერთი მხარეა. და ასეთ დიონისი არეოპაგელი ასეთ გონების სწორხაზოვან მოძრაობას უწოდებს, როცა მიმოიხილავს. მაგრამ შემდეგ გონება რასაკეთებს? თავის თავს უბრუნდება და საკუთარ თავზე ზემოქმედებს და ჭვრეთს, ანუ საკუთარ თავის ხედვას იწყებს. ეს შეუძლია თვალისგან განსხვავები. რასაც დიონისე გონების წრიულ მოძრაობას უწოდებს. სწორედ ეს მეორე ქმედება, ანუ გონება რო საკუთარ თავს უბრუნდება, სწორედ ეს მეორე ქმედებაა გონებისათვის უმჯობესი და მეტად დამახასიათებელი, რომლის მიერაც იგი უერთდება რა ღმერთს, ზოგჯერ საკუთარ თავსაც აღემატება. ხედავთ, უკან რო ბრუნდება, საკუთარ თავში რო შემოდის, მერე უერთდება ღმერთს, იმიტომ რომ ღმერთი შიგნით მოიძებნება. ბასილი დიდი ამგვარად ამბობს: გონება, რომელიც გარეთ არ განიფანტება, ესე იგი მას შეუძლია გარეთ გასვლა, ასკუნის გრიგოლ პალამა. გასული კი, რა თქმა უნდა, უკან დაბრუნება საჭიროებს. ამიტომ ბასილი დიდი აგრძელებს: უბრუნდება საკუთარ თავს, საკუთარი თავიდან კი, როგორც საიმედო გზის მიერ ღმერთისკენ მიემართება. ხედავთ, თუ გინდათ რომ ღმერთს დაუკავშირდეთ, საკუთარი გულიდან არის გასასვლელი, ეს არის ერთადერთი საიმედო გზა. გონების წრიული მოძრაობის მიერ კი ბრჯელობს ზეციური მჭრეტელი დიონისე. შეუძლებელია რაიმე ცდომილებაში აღმოჩდეთ. ანუ თუ ადამიანს აქვს სიღრმისეული გულის მიერ ლოცვა, ეს არის დამცავი ხიბლისგან, ანუ ცდომილებისგან. ეს, იმიტომ რომ გარეთ ლოცვა, გარეთ ძიება ღმერთისა,
ცნობიერა თუ არასნობიერა, თუ ამას აკეთებს ადამიანი, ხიბლის წყარო ხდება, ფანტაზიების წყარო ხდება და რაღაც მოჩვენებების, და ამიტომაც არის გაუთავებლად ეკლესიაში მოჩვენებების ძიება. ფათაშურის გავიგერო, როდესაც ფარდა იყო ჩამაფარებული და ვამბობდი რომ სიუპრიზი უნდა გაგიმზადოთ მეთქი, ზოგიერთებს გონებია რომ იქ თვითონ გამოგვეცხადა რაღაცა. და მე როცა ნახეს რომ ხელთუქმნელი იყო, როცა ნახეთ რომ ხელი შექმნილი იყო, მოიწინეს. თუ ესე გეიოლებათ, ახლა ეგ კიდე ერთი ტაძარია და შექმნილით მიდით. ეს არის სასწაული, მინდა გითხრათ, ეს რაც მოხდა. თუ გაიაზრებთ ამას, ყველაფერს, ყველაფერს თუ გაიაზრებთ, ეს არის სასწაული, ჩვეულებრივი სასწაული. მაგრამ აი ადამიანი მიდრეკილია, აი სასწაული, სასწაული, სუნი, გემო, ფერი, ნათელი გამოვიდა, იქ მირონი გამოვიდა, იქ განიკურნა. ყველაფერი ღმერთის ხელშია, ღმერთს ყველაფერი ძალუს, მაგრამ ჩვენ რომ მას ვეძებთ აი ასე გარეთ, ეს არის ხიბლის წყარო. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ამტკიცებენ, წიგნებსაც კი წერენ, რომ მლოცველი თვით მონაზონიც კი გონებას სხეულის გარეთ უნდა ამყოფებდეს. ასეთნი ზეცაში აღმავალი სიტყვიერი კიბის ამგებ იოანე სინელსაც, კიბის აღწერელსაც კი არ უჯერებენ, რომელიც ამბობს, რომ ისი ქასტია ის, ვინც საკუთარ სხეულში უსხეულოს გამომწყვდევას. ისო გამომწყვდევაზეა საუბარი, ღვაწლზე, ანუ გამომწყვდევას ცდილობს. ასე გვასწავლიდნენ სულიერი მამები. არა მხოლოდ სულიერად, არამედ ადამიანურათაც რომ გავსაჯოთ, მაინც დავინახავთ, რომ ვისაც სულს საკუთარ თავს ეკუთვნოდეს და ნამდვილი შინაგანი მონაზონი გახდეს, აუცილებელია გონების სხეული შიგნით შეყვანა და მისი იქ ნების ყოფით გაჩერება. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია საკუთარ თავში ყურება და სუნთქვის საშუალებით გონების შიგნით შეყვანა. ვასწავლოთ ვის? დამწყებთ, დამწყებთ. ამიტომაც არც ერთი გონიერი ადამიანი, არც ერთი გონიერი ადამიანი არ გადააფიქრებინებს მონაზონს, რომელსაც ჯერ საკუთარი თავის ხედვის უნარი არ აქვს, გონების თავის თავში მოკრებისათვის რაიმე გარეგან საშუალებას მიმართოს, რასაც ასე ებრძვიან თანამედროვე ღვთისმეტყველები. გრიგოლ პალამაკი და ასე ამბობს, არც ერთი გონიერი ადამიანი ამას არ გააკეთებს, რომ ამას ებრძოლოს. ამას მოძღვარი ჭირდება, ვიღაცა შემოგძახებს, დიახ, მოძღვარი ჭირდება. და მრავალ წერტილი ეძებეთ და იპოვეთ. საკუთარ მადლობა ღმერთს, ეკლესია ცოცხალია. თქვილა ხო არ ვსაუბრობ იოსების ქასზე და მის სკოლაზე. ესეც აღი რა არის ეს იოსების ქასის სკოლა? არსებობს ხვებიც, მაგრამ ჩვენ თქვილად არ ვამბობთ ამას. ამას ვამბობთ იმიტომ, რომ ეს არის ის სკოლა, სადაც თქვენ გასწავლიან. წადით და ეძებეთ. საკუთარ თავში სულისრულყოფილი მოკრების შემთხვევაში ყოველივე დანარჩენი თავისთავად, აი ნახეთ. როცა ადვილია, როცა ამბობენ, ადვილი რა შემთხვევაში? საკუთარ თავში სულის სრულყოფილი გონება გაბნევა რო აღარა გაქვს. მოკრების შემთხვევაში ყოველივე დანარჩენი თავისთავად ძალდატანების გარეშე გამოდის. მერე უკვე ამის აპირისპიროთ, ვერასოდეს იხილავ, რომ ის რაზეც ჩვენ საუბრობთ, დამწყებს ძალდატანების გარეშე გამოუვიდეს. ვერასოდეს იხილავ, დამწყებს არასოდეს გამოუვა ძალდატანების გარეშე. ყველას, ვისაც სულიერი ცხოვრების გამოცდილება გააჩნია, ეღიმება მათზე, რომლებიც არა გამოცდილების, არამედ თეორიული მსჯელობის საფუძველზე საწინააღმდეგოს ამტკიცებენ. საერთოდ არ ულოციათ, წარმოდგენ არ აქვთ რაზეა საუბარი და განიკითხავენ, თეორიულად მსჯელობენ. რამე თუ ამგვარ საქმეებში მასწავლებელი არა თეორიული აზროვნება, არამედ შრომა და მისით მოპოვებული გამოცდილება, რომელსაც სასარგებლო ნაყოფი გამოაქვს, რომელიც თავის მხრივ ყოველივე კამათისა და მხილების მსურველის მსჯელობას უნაყოფოდ ხდის. როგორ წესი ეს ასე ხდება? განეკითხავენ, იმიტომ რომ არიციან, არ უწვალიათ, იმიტომ რომ შეიძლება დაუწყიათ და გაუნებებია თავი. ძალიან რთულია, ძალიან რთულია ისიქასური პრაქტიკა. და ერთ-ერთი მიზეზი, ის გამოც ადამიანი ამ სირთულეს ერკინება, ჯერ ერთი ის, რომ უჯერებს მართლმადიდებლობას, რომლის ნაწილათაც თავს თვლის, და მეორე, ადამიანს არ შეუძლია ქრისტეს გარეშე. და ქრისტე მხოლოდ შიგნით მოიპოვება. გარეთ მას ვერსად ვერ იპოვი. და როცა თუ უგუნური არა ვარ და თუ არ ვიტყვი, რომ ქრისტე უკვე ნაპოვნი მაგ და გულიჯიბეში მიდევს, თუ ასეთი უგუნური არა ვარ, მე უნდა ქონდეს მუდამ დეფიციტი მასთან ურთიერთობისა და არ უნდა ვაძლევდე ჩემ თავს დასონების საშუალებას, სანამ მას არ ვიპოვი, როგორც მეფსალმუნე დავითი ამბობს, თვალს არ მივცემ არ ზრულს, არ ძილს, არ სარეცელზე არ დავწვევი, სანამ არ ვიპოვი იმ ადგილს, სადაც ჩემი უფალია.
ეს არის ქრისტიანობა, რამეს გამოვიგონებთ, რამეს სხვა რამეს ვამბობთ, ფსალმუნიასი არ ამბობს, წმინდა წერილიასი არ ამბობს, წმინდა მამებიასი არ ამბობენ, გრიგო პალამასი არ ამბობს, თუ რა. რომელია ის ადგილი, სადაც ყველაზე მეტად გვიტევს და გვირტყავს ბოროტისული? განასხეული არა, რომელ შესახებაც გვასწავლის მოციქული, რომ ჩემს ხელში არ არის კეთილი, არამედ არის ჩემში სიკეთის ნდომა, მაგრამ როგორ აღვასრულო სიკეთე, ამას ვეღარ პოულობ ჩემში, ამის ძალას. ეს რომელთა მიმართ ეპისტოლეა. ესე იგი, მისი უყურადღებოთ, ანუ სხეულის, რომელიც ასე ბოროტებისკენ მიდრეკილია, სხეულის უყურადღებოთ მიტოვება არ შეიძლება. როგორ დავიმორჩილო იგი სხეული, როგორ არ დავკარგოთ, როგორ მოვიგერიოთ ბოროტის სულის მასზე თავდასხმა, მაშინ როცა მათთან ბრძოლა ჯერ არ ვიცით. თუ კი ყურადღებას გარეგან ფორმებს არ მივაქცევ, ანუ გარეგან ფორმებს ყურადღებას თუ არ ვაქცევ, როგორ ვებრძოლო, მე არაფერი არ ვიცი. დამწყებებს რა უნდა ვთქვა? როდესაც სრულყოფილიც კი, არამხოლოდ ქრისტეს შემდგომ, არამედ როცა უკვე ჩვენში აღმერთი, არამედ მანამდეც, მის ჩვენთან მოსვლამდეც, სხეულს ლოცვის დროს შესაბამის ფორმას აძლევდნენ და გაგონილი იყვნენ ღვთის მიერ. ღვთისხილველი ილია, გახსოვთ ილია წინასწარმეტყველი, რომელმაც ლოცვით მრავალწლიანი გვალვა დაასრულა, თავი როგორი ლოცა გაიხსენეთ, თავი მუხლებს მიაბჯინა, როგორც პალამა ამბობს, და ამგვარად მოხრილმა გულმოდგინედ შეიყვანა გონება საკუთარ თავში და ღმერთში. ესე ამბობს პალამა, მუხლი მიაბჯინა, თავი მიაბჯინა მუხლებს და გონება შეიყვანა თავ საკუთარ თავში და ღმერთში. ციტატა ესეთია ძველი აღთქმიდან, ეს მესამე მეფეთა წიგნია. ელია ახთა თავსა მთისა მის კარმელისასა და დადრკა ქვეყანად და დადვა პირი თვისი ზედა მუხთა თვისთა. ხოლო ზოგიერთნი ლოცვის მოწინააღმდეგენი ალბათ ფარისევლობით არიან დაავადებულნი, კიდე კაი მიავთქვი, გრიგო პალამა ამბობს. ესე იგი, ესეთი ლოცვის მოწინააღმდეგენი ალბათ ფარისევლობით არიან დაავადებულნი, ამიტომაც არ სურთ დაიცვან და განწმინდონ შინაგანი ჭურჭელი. გახსოვთ ფარისევლებს როგორ აკრიტიკებს უფალი? შინაგან ჭურჭელსო, გარედან წმინდავთო ყველაფერსო და შინაგანო სიბინძურით არის სავსეო. არ სურთ დაიცვან და განწმინდონ შინაგანი ჭურჭელი, ანუ გული. არ მისდევენ რა მამათა გარდამოცემას. ისინი ჩქარობენ როგორც ახალი ჯულის მოძღვარნი ყოველთა ზედა დასხდომას. სწორედ ასეთნი უარყოფენ უფლისაგან გამართლებული მეზვერისეული ლოცვის სხეულებრივ ფორმას და სხვა მოლოცველთაც აფკოლებენ, როგორც ბზანებს უფალი სახარებაში, მეზვერე იგი შორს იდგა და არა იკადრებდა თვალთაცა ზიახილვად. სწორედ ამგვარ გარეგანი ფორმისაკენ ისწრაფიან ისინი, რომლებიც ლოცვისას ყურადღებას საკუთარი თავისკენ მიმართავენ. წმინდა მამები კი ახალ დამწყებებს სწორედ იმას ასწავლიან, და განუმარტავენ გასაგება და ნათლად, რასაც ასე ეწინააღმდეგებიან ეს ახალი ჯულის მოძღვარი. და ბოლოს, ნათლად ხედავთ, რომ ისიქასთა მბრალდებელნი არამხოლოდ კეთილ საქმეთა ნაყოფების დაუნახავნი და ცხოვრებისეული გამოცდილების მყარდაუდაო საფუძველს მოკლებულნი, არამედ მამათა სწავლების მიმართაც სრულიად ყრუნი არიან. ეს არის ამ დიდი მამის სწავლების ზღვაში წვეთი, გადმოცემული თქვენს წინაშე. შენდობას ვითხოვ, ციტატების კითხულობდი, იმიტომ რომ ეს უნდა ყოფილიყო სწორედ დღეს, უნდა დაგვეთმო ამბიონი გრიგოლ პალამასთვის და არა ჩემთვის. და რაც თავარია, გრიგო პალამა არ საუბრ, მიუხედავად დიდი მამა კანონიზირებული წმინდანია, ის არ საუბრობს საკუთარი თავიდან, იგი მხოლოდ წმინდა წერილს და წმინდა მამებს ეყრდნობა. ასე რომ, ვისწავლოთ ლოცვა, ნუ მოუსმენთ იმ ადამიანებს, რომლებსაც ღვაწლი არ სურთ და მოიგონეს ახალი ქრისტიანობა ღვაწლის გარეშე. ესეთი ქრისტიანობა არ არსებობს, არც არასოდეს უარსებია და არც იარსებებს, იმიტომ რომ ჩვენ მდგავართ განღმრთობის გზაზე. ღმერთი მოვიდა იმიტომ, რომ ჩვენ მისი გზა გავიაროთ. და მისი გზა გოლგოთის ღვაწლის გზა არის. სხვა ქრისტიანობა არ არსებობს. სწორედ ასეთ ქრისტიანობას, ანუ ღვაწლის მიერ ქრისტიანობას, მოსდევს ის უდიდესი სიხარული, რომელიც არც თვალს უხილავს, არც ყურსმენია და არც გულს შეხებია. ჩვენ ვართ მეომარნი ქრისტესნი და ბოლომდე, უკანასკნელ აღმოსულთქვამდე უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ჩვენს გულში
ქრისტემ გაიმარჯოს და არა ამასოფლის სულმა და დემონურმა სულმა, საკუთარმა ეგოიზმმა და ანგარებამ, რომლებიც აი ესე ძალუმად ისწრაფიან ჩვენს გულში დამკვიდრებას და ქრისტეს იქიდან განდევნას. ხოლო ქრისტე როგორც მდაბალი, მორჩილი დგას ფაქიზად ჩვენს გულის კარებთან. ჩვენ მივიღებთ ჩვენთან დარჩება, ჩვენ არ მივიღებთ ის ჩვენგან წავა. ღმერთმა დაგვიფაროს. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.